Moglet, Riskwami, Dalo, Helena Ceteron, Cent, Saks, Jubilä, damit auch Karo Zalia, Magaria, Damien, Mushaubenik, Atasras, Orums, Tatramit, Lissotstadt, Ivnis, am Samut, Taurit, Lissaris, Ho, Segamo, Disho, Helena Ceta, Zalia, die Tatramit, Zalia, Magaria, Tarschroble, Bikos, Missuli, Ravi, Marslada, Zalia, Nemutsuri, Ochevi, Kopna, Chemtisat, Kwanda, da. Homer David hat das Strafverfahren. Modi kann nicht das Sujet. Ja, Torem, Parlament ist schon mal gar nicht mehr. Modi nachher. Zame bei Zmidisa, Shushanikisi, Dedoplisai. Da hat damit die Zebulat Gitrat Köln, Achsasrulit, Zmidisa, das Sanatrelisa, Shushanikisi. Iho Merwesa Zelsa, Sparstame Pisasa, Karat Sameput, Zaremarta, Warsken Pitiachi. Ze. Arschuscheiße. Eichlab. Me auf der Gavar Schuschanik ist Zamevis. Meate Saukunis, Versiastan. Atasitz Listinandeli, Signist sind Gavar Achla, me, Zarmoid geht. Schuschanik ist einfach Witzron. Mechute Saukunis Steizera, Tunza Hutasitz Listmere Gadauzeriat. Aiesta, Esaris, Chönam de Mochzeuli, Chvelase Zveli Versia, Schuschanik ist Zamevis. Chöne Havart, Zakartolos. Helnazerta Eronul Centri, da minda Helnazerta Eronul Centris, unikaluri Helnazerevi, erstat davatvalierot. Chems gwerdi tahlaris, kalbatoni Tamar Rotkhmezuri, tskinvali metsnieri, da mastan ertat minda jer pirveli rikshi ai am tsignis shesakheb visaurot. Kalbaton Tamar, tu sheileba gvitkharit ai am tsignis shesakheb sad aris gadatserili da rogor mokhta chventan to vitsit. Es ხელნაწერი გადაწერილია მეათე მეთერთმეტე საუკუნეებში პალეოგრაფიული მონაცემების მიხედვით არის დათარიღებული გადაწერილი არის შატბერტში ისტორიულ სამხრეთ საქართველოში ტაოკლარჯეთში და შემდეგ შატბერდიდან შესწირეს პარხლის მონასტერს და ამიტომ ეს ხელნაწერი პარხლის მრავალთავის სახელით არის ცნობილი. Ich bitte, du schreibst, ach, ich habe schon ein bisschen gesehen, ich habe ein bisschen gesehen. Ich habe ein bisschen gesehen, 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 ich Aha, чем გვერდზე არის კიდე ძალიან საინტერესო ხელნაწერი. Მე ყოველთვის მაინტერესებდა ყველაზე ძველი ქართული ხელნაწერი როგორ გამოიყურებოდა. Და აი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მე მაქვს ბედნიერება რომ თქვენ გაჩვენოთ მე-6 საუკუნის უძველეს ხელნაწერი. Ამაზე ძველი ხელნაწერი დედამიწის ზურგზე არ არსებობს. Ქართული, რა თქმა უნდა. Kalbaton Tamar, Aicha, schön hechevit, Udzueles, Kartul Helnazers, Atas Hutasi, Atas Otrasit, List Zinandels. Amische Sachebrasche mit der Rotkot. Es gachlaut Palimpsesti. Kweda Pena gachlaut, Mechute Mexesaugune, bis da es alles Otchtavi. Ja. Da Zeda Pena, Aris Metet Metesaugunista, es alles Johanne Okropiris, Mathe Sachare bis Kommentarebi. Modi ახლა გავაგრძელოთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ჩვენი მოგზაურობა და ახლა სხვა ასევე უნიკალური ხელნაწერებიც ვნახოთ. Აი ახლა რასაც თქვენ უყურებთ. Ეს არის 500 წლის წინანდელი სამედიცინო წიგნი, სასწავლო წიგნი. Ქალბატონ Თამარ. Უფრო ზუსტად რო გითხრათ, რა შეეხება და რა დაავადებებზე საუბრობენ ამ უზარმაზარ წიგნში. Ეს არის ენციკლოპედიური ხასიათის ნაშრომი. Ანუ რაც კი ცოდნა იმ პერიოდში სამედიცინო, ფაქტიურად ყველაფერს მოიცავს. Ეს არის დიაგნოსტიკა, ანატომია, ჰიგიენა, დიეტეტიკა, მკურნალობა, სამკურნალო წამლები, სხვადასხვა სახის, სამკურნალო მცენარეები, ავადმყოფის მოვლის თავისებურებები და ასე შემდეგ. Ანუ 500 წლის წინ ჩვენს წინაპრებს
რა სამედიცინო ცოდნაც ჰქონდათ, ყველაფერი არის აქ თავმოყრილი? შეიძლება ასე ითქვას. იმიტომ დიური ნაშრომი შეიცავს ანატომიურ ცოდნას, ძალიან დეტალურ სხვათა შორის. იმის შესახებ ცოდნას, როგორია დაავადებები, თვით ორგანოების მიხედვით არის ეს დაავადებები. მხოლოდ ქართული ცოდნა აქ? არ არის მხოლოდ ქართული ცოდნა. ეს არის ქართული ცოდნაც, რა თქმა უნდა, სატაძრო ცოდნა. კეთილი. მოდი ახლა გადავშალოთ ეს წიგნი და მითხარით, ვინ არის ავტორი ამ წიგნის? დიახ. და ნახეთ, დახელეთ ჩვენ ახლა ვათვალიერებთ 500 წლის წინანდელ სამედიცინო ენციკლოპედიას, ქართულ ენციკლოპედიას. ეს არის ავტორი ზაზა ფანასკერტელი ციციშვილი, ძალიან ცნობილი მეცნიერი საზოგადო მოღვაწე. შეიძლება მოდი წავიკითხოთ. დიახ. რამდენიმე დაავადებას და მისი მკურნალობის მეთოდით. აქ არის რეცეპტები, ანუ აქ არის დიაგნოსტიკა, აქ არის რეცეპტები და აქ არის მართლაც, პრინციპში მართლაც არის ეს ენციკლოპედია, მაშინდელი 500 წლის წინანდელი მსოფლიო ცოდნა და არა მარტო ქართული ცოდნა. აი თავის ტკივილი მაგალითად, თუ შიმშილისაგან იყოს, მისი ნიშანი ესე იყოს, საფეთქებნი და ყელის ძარღვები უფეთქდეს და თვალნი ჩასწვივდნენ და ფერიცა შესულოდეს ვარდის წყლითა და ძმრითა და ამით უმკურნალეთ. აჰა, ვარდის წყლითა ძმრით უმკურნალეთ ესე იგი. ცხვირი და ცხვირი დაიბანოს, რატომ? აჰა, დიახ. ცხვირი დაიბანოს და ხალული და ხალული ქერი დაფქვას და შაქარში ფრიასა და შაქარში გაურიოს, შექმნას და აჭამოს. სანდალი ქაფური, ეს უკვე სხვა არის. ძალიან დიდი მადლობა. ეს არის მართლაც უნიკალური ნაშრომი, ენციკლოპედიური, რომელიც გვაძლევს სოფლიო ცოდნას მედიცინის შესახებ 500 წლის წინანდელ ცოდნას, როგორც ქალბატონმა თაბარმა მითხრა. მაგრამ აქ მე მინდა გაჩვენოთ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, მიუხედავად მისი მცირე ტანის. ქალბატონ თამარ, მოდი ნელ-ნელა მოყვეთ ამ უძირფასესი ხელნაწერის ამბავიც. ნახეთ. ეს არის მე-16 საუკუნის ფრაგმენტი ვეფხისტყაოსნის. ყველაზე ძველი, რომელიც დღემდე ჩვენთან არის შემორჩენილი ჩვენამდე. კი, ნამდვილად არსებობს ორი ფურცელი ამ რედაქციის, ასე ვთქვათ, ეს არის ვრცელი რედაქციის ფრაგმენტი. ვრცელი რედაქცია არის ის, რომელიც შეიცავს ინტერპოლაციებს, გაგრძელებებს და ასე შემდეგ, და იმისი ფრაგმენტია. საინტერესო ისტორია აქვს მის აღმოჩენას. 1963 წელს ჩვენი ამჟამად ცენტრის, მაგრამ მაშინ ინსტიტუტის დამაარსებელის ილია აბულაძის ხელმძღვანელობით მოეწყო ექსპედიცია ახალციხეში. და იქ ერთ-ერთი ხელნაწერის ყდის, აი ასეთი ყდის შიგნით საცალ ფურცლად გასამაგრებლად იყო გამოყენებული ორი ესეთი ფურცელი. ერთი დარჩა ახალციხეში და ერთი ჩვენთან ინახება. ეს მე-16 საუკუნით თარიღდება. და ძალიან ძვირფასია თავისი ძველი. დიდი მადლობა ქალბატონ თამარ, ჩვენ წავიდეთ, გავაგზავნეთ ჩვენი მოგზაურობა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და შევიდეთ იქ, სადაც ჩემი კოლეგები და მე მგონი ჯერ არავინ შესულა. ხსნით ახლა ჭიაბერ მანდატო თუხუცესის საბუთს, რომელსაც შიომ ღვინისადმი, რომელსაც აქვს თამარ მეფის ხელმოწერა. დიახ. სად არის ეს ხელმოწერა? თუ შეიძლება ჯერ ნახავთ თამარის ხელმოწერას. ერთი წამით. აი ეს არის საიყურეთ. აი ესე. ისე, ესე მანდატურ თუხუცესისგან შეწირული, ჩემ განცამ მტკიცე არს. აი ეს. დიახ. აი ესა. აი თანამედროვე გრაფიკ, თანამედროვე ცოდნით ამ გრაფიკას სუ სხვა მოხაზულობა აქვს ეს. თუ შეიძლება მინდა რომ კარგად აჩვენოთ თამარ მეფე როგორ ამტკიცებს ჭიაბერის მიერ შეწირულ
ასე რომ ვთქვათ საბუთი იურიდიული საბუთი იურიდიული საბუთი საბუთი აი ნახეთ თამარის ხელმოწერა ესე იგი ეს არის მე-12 საუკუნის საბუთი 800 წლის წინანდელი დიახ 800 წლის წინანდელი საბუთი რომელსაც ახლა ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ვეხევით მხოლოდ ვუყურებთ და შინაარსი რა არის აქ ხო შინაარსი რა არის იცით ეს არის აი შეწირულების საბუთი ერთ-ერთი ტიპიური იურიდიული საქმიანობის აღსახველი დოკუმენტი აი ამ პერიოდისათვის შეწირულება რას ნიშნავს იგი მეფეების ნუ ფეოდალური ელიტა გასცემდა თქვათ ეკლესიისათვის შეწირულება ქვია როდესაც ეკლესიას აძლევენ და როდესაც საეროპის სამოქალაქოების აძლევენ იმას ქვია წყალობის ციგნი მეფეები არც არ ყიდიან ის მეფეები ანუ წყალობებენ ან შესწირავენ და აი ეს გახლავთ სწორედ ეკლესიისათვის ამ შემთხვევაში ადრესატი არის შიო მღვიმე მაგრამ ეხლა საინტერესოა რა ეს მანდატი თუ ხუცესი შეადგენს განცხადებისა აი ჟინვალის ხონებია მას ტექსტიდან ჩანს ჩემსა ჟინვანისა ხონებასა შინაო ესე როგორცაც ჟინვალს ვგოდიო მივედი და ვთხოვეო მეფეთ მეფე პატრონსა თამასო რომ აი ნუ ჩემი სული სარგებლა და ასე შემდეგ შემეწირაო ორი კომლი ვაჭარი რადგან ქალაქია იქ მოსახლეობა ხوان ვაჭარი ხელოსნები არიან შემეწირა შიო მღვიმისათვისო მივედიო ნება ვთხოვეო თამასო და ამის შემდეგო აი მოცან უფლება რომ აი ამ სამოხელეო ქალაქიდან ორი კომბლი შემეწირა ჩემი სულის მოსახსენებლად შიო მღვიმისათვის რომ ესე ეს გასაგებია უკვე რა მოხდა და შესაბამისად თამარმაც დაადასტურა მისამისი უფლება დიახ რომ ვაძლევო მეო უფლებასო რომ შესწიროსო ორი კომლი ვაჭარი ქალაქ შიდლაში ეხლა რო წარმოვიდგინოთ შეწირო რა ნიშნავს ანუ გადასახადები იმ ვაჭრებს უნდა გადაეხადათ უკვე ეკლესიისთვის და არა სამეფო ოჯახისათვის რადგან ეს კონადი სამეფო იყო 15 ლიტრა ცვილი ეს იყო მათი სავალდებულო გადასახადი და სხვა გადასახადები საგან თავისუფლები იყვნენ უღრმესი მადლობა ნახეთ ერთმა დოკუმენტმა რამდენ ისტორიაში და რამდენ ამბავში გაგვარქვია მაგრამ კიდევ ვიმეორებ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი რაც აქ არის აი ხედავ თამარ მეფემ როგორ მოაწერა ხელი და მისი კალიგრაფიის მისი კალიგრაფია არის საქმიანი ადამიანის კალიგრაფია მე მინდა ასევე ერთი უძვირფასესი ნივთი გაჩვენოთ საცავში რომელიც არ ვიცი ჩემთვის მართლაც ძალიან ემოციურია ეს არის უძვირფასესი ნივთი რომლის შეხების უფლება რა თქმა უნდა არ მაქვს და ესე ზედაპირულად გაჩვენებთ ეს არის წარმოიდგინეთ ვახტანგ მეექვსის კალამი ეს არის ბატის ფრთის კალამი და ეს კალამი იპოვეს იმ კარაბადინში რომელსაც ჩვენ ვათვალიერებით ზაზა ფანასკერტელის კარაბადინში და მართლაც სიმბოლურია რომ ვახტანგ მეექვსის კალამი არსებობს რადგან პრინციპში ის იყო ჩვენი ყველაზე დიდი განმანათლებელი ადამიანი სჯულდებელიც ენციკლოპედისტიც და ჩვენ როგორებიც ვარ დღეს ეს დიდად მართლაც რომ სწორედაც ვახტანგ მეექვსის ძალიან დიდი განსახურებაა და ესე იგი ნაწილ-ნაწილ კი ვუყურეთ არ გვაცხადებს მაგრამ მოგვიწია გაჭრა მაგრამ მაინც არ შემიძლია არ ვთქვა თამარ მეფის ხელნაწერზე და საქმიანი ადამიანის ხელწერაზე კი რაღაცა ირო წარმოვიდგენ რომ თამარის უშუალოდ მისი დაწერილი არის ეს ტექსტი კი თან საქმიანს მიანწერა ეთქობა ხო ხდება საბუთებს რა წერდა ხელს მორიგი მოუტანეს ესე 2 მეტრიანი რაღაცა ესე გაუშალეს აი წარმოიდგინე ეს დაიკითხა ეს კანცელარია მოკლედ უდიდესი სიმდიდრე გვაქვს თომა და შენ გეტყობა ხოლმე ამ სიმდიდრეს რო ეხები ხელით ისე იცვლები აბსოლუტურად გარდაქმნილი სხვა ადამიანი ხარ სიუჟეტში და სხვა ადამიანი ხარ აქ იმიტომ რომ აი თვალები გიბრწყინავს ხოლმე ხელნაწერთა ეროვნულ ცოცხალ აქვს დაბადებისა და ვინ არ მიულოცოთ აუცილებლად ბატონ ზაზა აბაშიძეს ჩემო საყვარელ თელ კოლექტივს აი ჩვენი უზარმაზარი სიმდიდრის მსვლელებს და მომვლელებს და შემომ
მნახველებს მიულოცოთ ეს 10000-ობით დოკუმენტია 10000-ობით ქართული დოკუმენტია წარმოიდგინეთ ერთ-ერთი მაგალითად არის ებრაული ბიბლიაც კი არის შენახული მე-10 საუკუნის რომელიც არის სოფლიოში ერთ-ერთი უნიკალური მაგალითად და ებრაელების უდიდესი სიწმინდე ერთ-ერთი და ილახება ჩვენ ვეფხისტყაოსნის ყველაზე უძველესი ნაწარმი ხო ვეფხისტყაოსნის რა ვიცი რა იყო ძალიან ბევრი ისეთი სასწაული აღხდება იქ რომ და რომ ჩახვალ და ისეთი ადამიანები მუშაობენ განსაკუთრებით აი გეუბნებით ეს მცველები ვინც არის მართლა პირდაპირ გაგებით ამისი რა მემატიანეები ამ ცხოვრებას რო წირავენ სწორედ აი ამას ეგ რესტავრატორები თუნდა წავიწ მეცნიერები ყველა ვინც არის იქ ჩემი შალაგლოველი მუშაობს მაგალითად იქ. ხომ დიდი მადლობა რომ ჩვენ შეგვაჭიტე იქ სადაც როგორ ჩვენ თქვი მე მგონი კამერები ხშირად არ შედიან ხოლმე და დაგვეთვალიერებინა ეს ხელნაწერები ამ საუბილავ თარიღის წინ. ხო, მე თქვა რომ რადგან ეს იჭრებოდა ეს რეპორტაჟი რუსთავიორის სხვა შუადღის Facebook გვერდზე და რუსთავიორის Facebook გვერდზე იქნება მთლიანად ეს რეპორტაჟი დადებული და სრულად ხო შეიძლება. პარლამენტის გარეშე ნახავთ. პარლამენტის გარეშე ნახონ შეუძლიათ კი. კი ბატონო, შემოგძანდით ჩვენს Facebook კვერცა და იხილეთ თავიდან ეს რეპორტაჟი ჩვენ კი დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ ქეთასთან ერთად და